ჯერერთი მომწონდა როგორც ფეხბურთელი ყოველთვის. მომწონს მისი პროგრამა. ძალიან მე სიმპათიურება თვითონაც პიროვნულად. სუფთა პიროვნებაა. თავისი ბავშვობიდან მოყოლებული დრენდე სუფთად მუშაობს, კარგად მუშაობს და ქველმოქმედებას ეწევა იმ ხელოს რომ მეტი არ შეიძლება. ხელფასები არ აღიკიდე, კაც რას მუშაობს თავის ხოლებაში. არ უნდა მიჩე ხმა, ნამდვილად. თავრობის წარმომადგენელია, ამ გუნდის წარმომადგენელია, მხარდაჭერა ექნება ყველა პროექტის განხორციელებაში. ახალგაზრდა ენერგიულია და მე მგონი შეძლებს ბევრი პრობლემის მოგვარებას. თავისთავად კალავს. იმიტომ რომ როგორც პიროვნება მიყვარს უპირველეს ყოვლისა და თან ნათესავის კალაზე მყავს. ტახის უსურვებდი რაც თავარია ჯანმრთელობას. კარგი შემართებით დაიწყებს როგორც ჩანს კამპანია, ხალხი გვერდში დაუდგება. კალაძეს უსურვებდი რომ საშკარაო პრობლემებს მიხედოს თავდაპირველად რა და მე უკვე ეტაპ-ეტაპ რაღაც რაღაცეებს გაკეთდება რა. კახის უსურვებდი რომ თავისი მოვალეობა წარმატებით შეესრულებინოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ქართული ხალხის გვერდზე რო იქნება, ეგ უეჭველი მჯერავს. ჩემი არსები და ჩემიდან გამომდინარე და თალშე თვითონ მიხედავს ჩემი გარდა.